Fancy Fair, John Galliano, Tom Ford მსოფლიოში ცნობილი მოდის სახლები ყოველწლიურად სათვალების ახალ-ახალ კოლექციებს გვთავაზობს. ეს კი ალბათ იმიტომ, რომ ყველაზე მეტად გაყიდვადი აქსესუარი ჩვენს გემოვნებასა და იმიჯს საკმაოდ მკაფიოდ უსვამს ხაზს. დღეს გადაცემა Fashion Time-ი ოპტიკური სათვალეების მაღაზია თაქსელ კენარს ესტუმრა. სუსხიანი ზამთარი თითქმის უკან მოვიტოვეთ. წინ კი საკმაოდ მზიანი გაზაფხული და შემდეგ უკვე ზაფხული გველის. ასე დროს კი გვებადება კითხვა, სად შევიძინოთ ყველაზე მოდური და ელეგანტური სათვალე, რომლის ფუნქციაც ჩვენი გლამურული ლუქის დახვეწასთან ერთად თვალების მზის ულტრაიისფერი სხივებისგან მაქსიმალურად დაცვაა. პასუხი ერთია, რა თქმა უნდა, კენარში. ეს უკანასკნელი ხომ 2004 წლიდან დღემდე ქართულ მომხმარებელს 30-მდე მსოფლიო დონის ბრენდის სათვალეების კოლექციებს ყოველთვის პირველის თავაზობს. 100%-ით მომხმარებელზე ორიენტირებული ოპტიკური კომპანია კენარის მაღაზიათა ქსელში ამჟამად მზის სათვალეებისა და ოპტიკური ჩარჩოების გასულ კოლექციებზე 50%-იანი ფასდაკლება მოქმედებს. ისე ფასდაკლებულ მოდელებს შორის ბევრი ეგრეთ წოდებული ბესტსელერიც კია. სულ რამდენიმე დღეში კი კენარის მაღაზიათა თაროებზე Tom Ford-ის, Valentino-ს, Michael Kors-ის, Emilio Pucci-ს და კიდევ არაერთი ცნობილი მოდის სახლების სათვალეების უახლესი 2013 წლის კოლექციები გამოჩნდება. სხვათა შორის ძალიან მალე კენარი ჯორჯო არმანის ბრენდის, როგორც კლასიკური, ასევე ახალგაზრდული ხაზის სათვალეებსაც წარუდგენს ქართულ საზოგადოებას. ამჟამად კენარში მიმდინარეობს 50%-ამდე ფასდაკლების აქცია. ეს აქცია ეხება როგორც მზის სათვალეებს, ასევე ოპტიკურ ჩარჩოებს და ეს არის სათვალეები გასული წლის კოლექციებიდან. თუმცა მინდა ავღნიშნო, რომ ეს არის ძალიან აქტუალური მოდელები, რომლებიც გადავიდა 2013 წლის კატალოგებში. კენარი წარმოადგენს ისეთი ბრენდების უახლეს კოლექციებს, როგორც არის Tom Ford, John Galliano, Fendi, Valentino, Michael Kors და სხვა. ძალიან მალე კენარის ბრენდებს შეემატება კიდევ ერთი ახალი მსოფლიოში ცნობილი იტალიური ბრენდი Giorgio Armani და ჩვენ წარმოვადგენთ როგორც კლასიკურ Armani-ს, ასევე Armani-ს ახალგაზრდულ ხაზს Emporio Armani-ს. კენარის გამოცდილი კონსულტანტები ასევე დაგეხმარებიან შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ოპტიკური სათვალის ჩარჩო. მათი მრავალფეროვანი არჩევანი საშუალო და დაბალ ფასთა კატეგორიაში ნებისმიერი ასაკის მომხმარებელს მოხიბლავს. კენარის ხარისხიანი და ამავდროულად ლამაზი ოპტიკური სათვალე თქვენს იმიჯზე აუცილებლად იმოქმედებს. კენარის ნებისმიერ ფილიალში შეგიძლიათ ოფთალმოლოგის მომსახურებითაც ისარგებლოთ. ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილ ოფთალმოლოგიურ კაბინეტებში მაღალკვალიფიცირებული სპეციალისტები თქვენს ჯანსაღ თვალებზე იზრუნებენ. ხოლო კენარის აღმაშენებლის 146 ნომერში მდებარე მაღაზიაში კი საკმაოდ ინოვაციური, უახლესი ოპტიკური დანადგარი ვიზიო ოფისი დაგხვდებათ, რომელიც პაციენტის მხედველობითი პარამეტრების მაღალი სიზუსტით სწრაფად დადგენაში გამოიყენება, რაც აუცილებელია ახალი თაობის სათვალის ლინზების შერჩევა დამზადებისთვის. ამასთანავე ეს ჯადოსნური აპარატი პირდაპირი ფოტო და ვიდეო გადაღების მეშვეობით საშუალებას გაძლევთ თქვენს მიერ შერჩეულ სათვალის რამდენიმე მოდელს შორის არჩევანი უფრო მარტივად გააკეთოთ. გაზაფხულის ზაფხულის სეზონი ახლოვდება და ქალბატონებში სულ უფრო აქტუალური ხდება კონტაქტური ფერადი ლინზები. მაღაზიათა ქსელი კენარიც ლინზების საკმაოდ მრავალფეროვან არჩევანს გვთავაზობს და მეც ახლა ვცდი და გავიკეთებ რამდენიმე ფერს. ზოგიერთი ადამიანი სათვალის ნაცვლად უპირატესობას კონტაქტურ ლინზებს ანიჭებს. კენარიმ, რა თქმა უნდა, ასეთი მომხმარებლის მოთხოვნაც გაითვალისწინა და მათ შვეიცარიული კომპანია კიბა ვიზიონის ახალი თაობის კონტაქტური ლინზები და მათი მოვლის საშუალებები შესთავაზა. თუმცა ახლა კენარის მაღაზიათა ქსელში სპეციალური აქცია მოქმედებს ფერად კონტაქტურ ლინზებზე. ორი წყვილი ფრეშ ლუქის ფერადი ლინზის შეძენისას მომხმარებელს საჩუქრად გადაეცემა ლინზის შესანახი სითხე. ახლა თქვენ იცით თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს მაღალი ხარისხის დახვეწილ სათვალეს და რომ კარგი სათვალე წარმატების გარდაუვალი საწინდარია. ამიტომაც ესტუმრეთ კენარს და შეიძინეთ თქვენი წარმატების მოდური ფორმულა.